რაც დავბიდი, იმაზე მეც ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპაც გავავიწყოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი პანერი აქვს ძალიან. პოვნებაში გადაცემები არა. დიდი ხანია უკეთესი საქართველოსთვის. არა ქოცებისთვის, არამედ კარგი, სწორი ქართველებისთვის მისალოცი არაფერი მქონია. ჩემპიონთა ლიგის გარდა. და ახლა მაქვს. ეს არის ვაშე გადაცემა, თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, მოგვიწონეთ, გამოგვიწერეთ და გამოგვეხმაურეთ. მისალოცი მაქვს. დიუშენის სინდრომით დაავადებული ბავშვებისთვის წამალი იქნება 99%-ით. იმ 1%-ს მაინც ვუტოვებ პროჭორვილელთა სრულ უტიფრობასა და უტვინობას. შეიძლება გადათქვან, რა ვიცი. მაგრამ ეგ უარესი კიდევ მათთვის. იმიტომ რომ დიუშენის მოძრაობა, დიახ, მთელი ეს ორთვიანი წვალებადავაება პოლიტიკური მოძრაობა იყო. მიუხედავად იმისა, რომ თავად ამ ბავშვების მშობლები ყველაფერს აკეთებდნენ, ყველანაირად ცდილობდნენ, რომ დისტანცირება მოეხდინათ ყველა პარტიისა და ჯგუფისგან. არ გვაინტერესებს, ბავშვები გვეღუპება. ბავშვები გვეღუპება. ჩემი შვილი მიკვდება ბიჭო, რას ლაპარაკობ? არავის ერთი წამი, მოდი, ერთი წამი. წამალი გვინდა. გაშალე ერთი წამალი მინდა ბებო, შვილი მიკვდება. ეს არის ერთი ქვეყნის ორი მხარე. იქით ზეიმობენ, აქეთ ბავშვები იხოცებიან. პოლიტიკურ მოძრაობად ეს მოძრაობა ბოლოს და ბოლოს სტუდენტებმა აქციეს. დაიცავი ილია უნის არაჩვეულებრივმა გოგო-ბიჭებმა, ვინც დაიწყო და აღარ დაამთავრა. კი, არც ისინი ელოდნენ ასეთ შედეგს. 2 300 000 ლარს არ ელოდა არავინ. ადამიანებს გაუხარდათ. პირველ რიგში გადავუხდი ილია უნის სტუდენტებს მადლობას, ამ 45 დღის განმავლობაში ჩვენ გვერდით რო იყვნენ და ღამეებს ჩვენთან ერთად ათენებდნენ. გადავუხდი იმ საზოგადოებას მადლობას, ვინც ამ 45 დღის განმავლობაში ასევე იდგა ჩვენ გვერდით. და მართლა ბედნიერები ვართ, მოგვეცა ცხოვრების იმედი და ღიმილი დაგვიბრუნეთ სახეზე და ამისთვის მადლობელები ვართ. პროჭორვილელებს დაუსკდათ გულები, იმიტომ რომ პირველად ამდენი წლის განმავლობაში მოუწიათ უკან დახევა. მათ მოუწიათ აღიარება, რომ წამალი თურმე არსებობს და ბავშვების სიცოცხლის ხარისხის გასაუმჯობესებლად თურმე მილიონების დახარჯვა არათუ შეიძლება, არამედ თურმე საჭიროა. ამრიგად მოთხოვნა წამოყენებულია წამლებზე, რომელთა ფუნქციაც არის არა სიცოცხლის გადარჩენა, არა განკურნება, არც სიცოცხლის გახანგრძლივება, ასეთი ფუნქციის მქონე მედიკამენტების გამოჩენას ყველა ველოდებით და ვგულშემატკივრობთ. არამედ ამ მედიკამენტების ფუნქცია არის მხოლოდ ის, ოღონდ აქაც კითხვის ნიშნებია, რომ გადაავადოს ეტლის საჭიროება. გაიხსენეთ ბოლოს როდის და რაზე დაიხია უკან ბორის ივანაშვილმა. ძალიან გაგიჭირდებათ. იმიტომ რომ რუსული გამოთქმის სრული შესაბამისობით ნაგლი ფრაერ ხუჟე ტანკა. მისთვის და მისნაირებისთვის ბოდიშის მოხდა ძალიან დიდი დამარცხებაა. ჯუნგლის კანონია. რაც უნდა წმინდა იყოს საქმე და მიზანი, უკან დახევა სისუსტეა. ზურგის ჩვენება კი ჯუნგლებში შეიძლება ფატალურად დასრულდეს. ახლა ამ მომენტში პროჭორვილელებს ორი ამოცანა აქვთ. ერთი ტაქტიკური, როგორ უნდა შეფუთონ ეს უკან დახევა და როგორ უნდა თქვან და მოუწევთ თქმა, ვყიდულობთ ამა და ამ წამალსო. იმ წამალს, რომლის არსებობასაც უარყოფდნენ ცივსისხლიანად. და მეორე სანერვიულო კი გაცილებით დიდია, სტრატეგიული. რა მოუხერხონ ამ გოგობიჭებსა და ყველა დანარჩენს, ვინც დაინახა და დაანახა ყველას, რომ შემართებას მოაქვს შედეგი, რომ შედეგი დგება ერთობით, საერთო მიზნის მქონე ადამიანების გუნდით. წარმოიდგინეთ რა ხდება პროჭორვილელის პატარა და გლუვ ტვინში. ეშინია ახლა, რომ ეს გოგობიჭები ერთობას არ მოიშლიან. ვაიმე რამე სხვა კამპანია არ წამოიწყონ. ვაიმე მოძრაობა იურიდიულად არ გააფორმონ. ვაიმე პარტია არ შექმნან. ვაიმე პოლიტიკურ პროცესში არ ჩაერთონ ესენი. დე ფაქტო ხელისუფლების რეაქციამ აჩვენა, რომ მითი მდინარაძის თუ გეკა-ჯეკას თუ ბორიას სპეცსამსახურებებს მათ უძლეველობაზე მხოლოდ მითია. ფულის შეგროვების კამპანიის პირველი 24 და მეტი საათის განმავლობაში ქოცმა საერთოდ ხმა ვერ ამოიღო. რეაგირება არ ქონია. ფიქრობდა და ვერ მოიფიქრა რა ეთქვა. ბოლოს კი ვერ თქვა ვერაფერი უკეთესი, ეგენი ფულს ტყუილად აგროვებენ, სახელმწიფო მაგ საქმეს ისედაც აფინანსებსო. ვითომ. არადა, ოფიციალური ინფორმაციაა, რომ ბავშვებისთვის სამინისტროდან ისედაც გამოყოფილია 3 მილიონი ლარი ეტლებისა და პირველადი საჭიროებებისთვის, თავისი მასაჟებითა და კურსებით. მაშინ რასთან გვაქვს საქმე? ცხადია, საქმე გვაქვს მორიგ ბლეფთან, რომელიც პოლიტიკური დივიდენდების მოპოვების მცდელობაა საეჭვო რეპუტაციის მქონე ახალგაზრდებისთვის. ამას ორი ლოგიკური ახსნა აქვს და ეს ორი ახსნა ერთმანეთს ავსებს. პირველი, სუსტს არ ყავდა კონტროლზე მოძრაობა და წარმოდგენა არ ქონდა რას აპირებდნენ ილია უნის არაჩვეულებრივი ახალგაზრდები. ესე იგი, არც მათ შორის ყავდა არავინ ჩანერგილი, საბედნიეროდ. არც უსმენდა და არც უთვალთვალებდა წინასწარ. და მეორე, უფრო მნიშვნელოვანი. პროპაგანდისტული მანქანის გვიანმა და ყველაზე დეგენერატულმა რეაგირებამ აჩვენა, რომ მესიჯების შეთანხმებას სჭირდება დრო. კი, უზარმაზარი მედია რესურსი აქვთ. კი, უამრავი პროპაგანდონი ყავთ. გინდ ჟურნალისტი, გინდ პროდიუსერი, გინდ ვიღაცა კომენტატორ ექსპერტები. მაგრამ არც ერთს არ აქვს უფლება დამოუკიდებლად გამოთქვას აზრი ყველაზე მნიშვნელოვან და ყველაზე ცხელ საკითხზე. არც ერთს. ესენი ყველანი ელოდებიან WhatsApp-ით თუ სიგნალით თუ რაღაც სხვა ეშმაკის ორღობე მესენჯერით გამოგზავნილ თეზისებს, რომლებიც დამტკიცებულია აი იქ სადღაც ზემოთ. საერთოა და ყველასთვის სავალდებულოა და რომელსაც ვერც სიტყვას ვერ მოუმატებ და ვერც მოაკლებ. ვერც ინტონაციას ვერ შეუცვლი. მდინარაძისგან მოგდით მესიჯი, რა ვიცი, კობახიძის სტრატკომისგან, ზებრასგან თუ ზვიგენისგან. აი ეგაა შენი საღვთო წერილი და ეგაა შენი კატეხიზმო მაშინ. რომ გაგაღვიძებენ საზეპირო უნდა თქვა და რომ მოკვდები ბოლო სიტყვები ეგ უნდა იყოს. ყველაზე დიდი მოულოდნელობა ახლა აბასთუმნის წოვანში გამოკეტილი არც თუ ნორჩი ასტრონომისთვის იყო ფულის შემოდინების სისწრაფე. სხვა ყველაფერი დაივიწყეთ ხალხო. ჩარჩისთვის, ვინც ფულის კეთება ჩინური კომპიუტერების სპეკულანტობით, ანუ ფარცოვშჩიკობით დაიწყო, მთავარი საზომი და საფრთხე არის ფული. და ამიტომ იყო რომ დაიბიჯა და მიიღო ერთი რუსული კანონი, მეორე, მესამე, რა ვიცი, მე რამდენე უკვე, რომ გადაეკეტა მისგან უკონტროლო ყოველი ლარის მოძრაობა. ბიზნესში, სამოქალაქო სექტორში, მედიაში. არც ერთი თეთრი ჩემს გარეშე. და ოპა, აი აქ უცებ 2 300 000 ლარი გროვდება რამდენიმე დღეში, ისეთი საქმისთვის, რომელიც არ უნდა. რომელზეც მთელი თავს საზებრეთი ალაპარაკა, რომ არაფერი გამოვა და ტყუილად ირჩებიან ისინი, ვინც ქუჩაში ყინვასა და ქარბუქში შვილების გადარჩენას ითხოვდა. ამ ჩარჩს ესმის ყველაზე კარგად. ეს 2 300 000 ლარი მისი ჯიბრით შეგროვდა. არა მხოლოდ მისი ნების წინააღმდეგ, არამედ პირადად მის წინააღმდეგ. გაბრაზებულმა ხალხმა იპოვნა საბაბი და აი ამ ფორმით გამოხატა პროტესტი. ამ გაბრაზების განეიტრალებას აწი ბავშვებისთვის დაყვედრებული რაღაცა წამლის მიგდება აღარ ეყოფა. ეგ უკვე დამარცხებად მოინათლა. უფრო მძიმე გადაწყვეტილებებია მისაღები. კი, ვიღაცის დაუბანელ და უარცხნელი თავი შეიძლება გაგორდეს და მერე მას აღკიდონ არასწორი საინფორმაციო კამპანიის მთელი ცოდვა. მაგრამ საქმე ისაა, რომ ამას არ უშველის. სიბრაზე არ წავა არსად. წამალს დაემატება უვიზოს დაკარგვა, უვიზოს ფასები, ფასებს გარეზე წოლა. სიბრაზე აგორდება და აგორდება. და ამ ლოგიკით ამოცანად აწი იქცევა იმ ხალხის განეიტრალება, ვისაც ამ სიბრაზის მართვა შეუძლია. და ასე ველოდებით რეპრესიების ახალ ტალღას. არსებობის გახანგრძლივების გზა რეჟიმს სხვა არ აქვს. მოუჭერს იქამდე, სანამ აბასთუმნის მთები იწყებენ დრეკას. ეს იყო ვაშე გადაცემა. თენგიზ გოგოტიშვილის პოდკასტი. გვიყურეთ, გამოგვეხმაურეთ, მოგვწერეთ. YouTube-ზე, Facebook-ზე, Instagram-სა და TikTok-ზე. რაც დავბიდით, იმაზე მეტს ვაკეთებ და იმაზე მოკლე დროში. შეიძლება მართლაც ევროპას გავალოცოთ. Поздравляю весь личный состав. კარგი მანევრი აქვს ძალიან. ჯერ პოვნებაში გადაცემა.